გამარჯობა. ძალიან უჩვეულო ადგილიდან მოგესალმებით დღეს და ამ უჩვეულო ადგილს ჰქვია ჰამბურგის ერთ-ერთი კლინიკა. რა ვიცი, ჯერჯერობით როგორც ამბობენ, სერიოზული არაფერია, მაგრამ მაინც მომიწია საავადმყოფოში დაწოლვა. იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება, მალე დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ ჩვენს საინტერესო ვიდეოებს. მით უმეტეს რომ მე თითქმის გამზადებული მაქვს ინტერვიუ ჩვენს ერთ-ერთ ძალიან საინტერესო თანამემამულესთან, რომელიც ამერიკაში ცხოვრობს და თუ მოვაბი თავი მის დამონტაჟებას ძალიან მალე შემოგთავაზებთ. ვინც ახალი გამომწერები ხართ, ძალიან გთხოვთ გადაავლეთ ჩემს ძველ ვიდეოებს თვალი. იქ ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის და ცოტა ხანი მაინც გაერთობით უჩემოთ. მე კი ვეცდები რომ და ექიმებიც ალბათ ეცდებიან რომ მალე დაგიბრუნდეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც წერს კომენტარებს, ვისაც მოსონს ჩემი ვიდეოები, განსაკუთრებული მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ფინანსურად ეხმარება ჩემ არხს და ეს მე რა თქმა უნდა სტიმულს მაძლევს, რომ კიდევ უფრო ახალი, უფრო საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. რა ვიცი, მე გერმანელი ექიმების დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება. მეც არ მოველოდი, რომ აქ მოხვდებოდი, მაგრამ უკვე მეოთხე დღეა აქ ვარ და რა ვიცი, არ შეგაშინებთ არაფერი ისეთი, ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ჩანს, რომ საპანიკო იყოს ან მე მეშინოდეს, მე მხნედ ვარ და თქვენც მხნეობას და პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ, იმიტომ რომ ჯანმრთელობის ფასი მოგეხსენებათ არაფერია ამ ქვეყანაზე. თავს გაუფრთხილდით, ნახეთ ჩემი ვიდეოები, გამოიკეთებთ ხასიათს და მოგეხსენებათ კარგი ხასიათი ყოველთვის კარგი ჯანმრთელობის საწინდარიცაა. მე დღეს ამ მოკლე ჩართვით გემშვიდობებით და იმედია ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს ძალიან საინტერესო ახალი ვიდეოებით. არ გადართოთ, დარჩით არხზე. ნახვამდის.